მოგესალმებით ზურიფასო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო. დღეს ხუთშაბათია, 6-ის ნახევარია და ეთერში არის გადაცემა სტუდია ნომერ 8 და მე მისი წამყვანი გიორგი ლომია. დღეს მინდა შემოგთავაზოთ თავისუფალი ინტერაქტივი, თუმცა სალაპარაკო ბევრია სხვადასხვა თემაზე, ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ თავისუფალი ინტერაქტივი უფრო იქნება თქვენთვის მისაღები, იმიტომ რომ ყველა ადამიანმა დარეკოს და საკუთარი, ასე ვთქვათ, გულისტკივილი გამოთქვას, ან პრეტენზია გამოთქვას, ან გულისტკივილი გამოთქვას პირდაპირ ეთერში. მაგრამ მე დავიწყებ მაგალითად საგარეო ამბებით. ანუ ჩვენ ვიცით, რომ გუშინ გერმანიამ გამოაცხადა, რომ გადახედავს საქართველოსთან იმ პარტნიორულ ურთიერთობას, რომელიც ამ წლების განმავლობაში ჩამოყალიბდა საქართველოს და გერმანიას შორის. სხვადასხვა დასავლეთის ლიდერებმა ასევე გააკეთეს განცხადება საქართველოსთან ამ პარტნიორული ურთიერთობის გადახედვის შესახებ და რამდენად აისახება ეს ჩვენს მომავალზე, რამდენად ცუდად ან კარგად აისახება ჩვენს მომავალზე. ამაზეც ვიმსჯელოთ. ასევე მე მინდა ვისაუბრო იმ განცხადებებზე, რომლებიც მიმართულია ევროკავშირთან, ევროკავშირში შესვლაზე, არ შესვლის თემაზე, ასევე იმაზე, რომ ჩვენ კანდიდატის სტატუსით შეიძლება გაგვიუქმონ, და ზოგიერთი რეკავს და ამბობს, რომ ეს ძალიან კარგი, ევროპა არაფერში არ გჭირდება, ზოგი ამბობს, რომ პირიქით ევროპის გარეშე არ შეიძლება და ჩვენ უპირობოდ უნდა ვცდილობდეთ, რომ გავწევრიანდეთ ევროკავშირში. ჩემი სუბიექტური აზრია, რომ არც ერთი და არც მეორე, რა თქმა უნდა, არ შეიძლება სწორ გზად ჩაითვალოს ჩვენთვის, და ამიტომ გთავაზობთ, რომ კიდევ ერთხელ ამ თემაზე ვისაუბროთ და ყველამ გამოთქვას თავისი მოსაზრებები. ახლა ტელეფონის ნომერი ეკრანზეა, თქვენ ყველანი ხედავთ და შეგიძლიათ აკრიფოთ, დარეკოთ პირდაპირ ეთერში. ეს რაც შეეხება ტელემაყურებელს, რაც შეეხება რადიო მსმენელს, მინდა უთხრა, რომ ჩვენთან დასაკავშირებლად უნდა აკრიფოთ 557 88 55 88. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, 557 88 55 88. ძალიან ადვილი ნომერია, მე მგონი დაიმახსოვრებთ და დაკავშირება ჩვენთან არ გაგიჭირდებათ. გადავიდეთ ახლა მსჯელობაზე, თუ რამდენად გვჭირდება ან არ გვჭირდება ჩვენ ევროკავშირთან კომუნიკაცია. ვინც ამბობს, რომ ჩვენ ევროპა და ევროკავშირი არაფერში არ გჭირდება, ბუნებრივი აკეთებენ ამ ემოციურ განცხადებას იმ ფონზე, სადაც ევროპა ცდილობს, რომ თავს მოგვახვიოს LGBT საზოგადოებასთან სრული ინტეგრირება, თუ საზოგადოების სრული ინტეგრირება ჩვენს სოციუმში. ახალ კანონებს გვთავაზობს, რომელიც მაინც და მაინც არ არის მისაღები ქართველისთვის, მოდით არ კავკასიელისთვის, და ამ ფონზე ემოციური განცხადება, რომ ჩვენ ევროპა არაფერში არ გჭირდება და ევროპის გარეშე კარგად ვიგრძნობ თავს, ნუ მე ვფიქრობ, რომ ასეთი განცხადება ალბათ გამართლებულია. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ჩვენ დაფიქრება გმართებს, თუ რამდენად სწორია საერთოდ შევწყვიტოთ ურთიერთობა, ან რამდენად სწორია უპირობოდ მივიღოთ ყველა ის შემოთავაზება, რასაც და ყველა ის ზეწოლა, რასაც გვთავაზობს, ან რა ზეწოლასაც ახდენს საქართველოზე ევროკავშირი. ჩემი სუბიექტური აზრი არის ასეთი: ევროპის გარეშე ქვეყნის ევროკავშირთან და ევროპასთან კომუნიკაციის გარეშე, მე ვფიქრობ, ქვეყანას განვითარება გაუჭირდება, იმით რომ ჩვენ ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, 21 საუკუნეა, ჩვენ ვცდილობთ, რომ ქვეყანა არ ჩამურჩეს იმ თანამედროვე ბრბოლაში, რა ბრბოლაც მთელ მსოფლიოში მიმდინარეობს, და ჩვენ გვინდა, რომ ვიყოთ თუ არა ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა ყველა დარგში, ნუ როგორც მინიმუმ საშუალო დონეზე მაინც უნდა ვიდგეთ და არ უნდა ჩამორჩეთ, მოდით მარტივად რომ ვთქვათ, არ უნდა ჩამორჩეთ, ხო, ანუ მოწინავე ქვეყნებს. და ამისთვის საერთოდ
ცოტა გაუგებარია თუ ჩვენ თუ გვინდა რომ მივაღწიოთ ამას, როგორ შეიძლება შევწყვიტოთ ევროკავშირთან ურთიერთობა და როგორ შეიძლება მოვაქციოთ ქვეყანა სრულ იზოლაციაში დასავლეთისგან. Არის მეორე მომენტი, სადაც მაგალითად სადაც გვესმის ძირითადად ლიბერალების მხრიდან, რომ ჩვენ უპირობოდ უნდა მივიღოთ ყველა ის შემოთავაზება და ხშირ შემთხვევაში ეს არ არის უბრალო შემოთავაზება, ეს არის უფრო ზეწოლა ჩვენზე. მივიღოთ ის შემოთავაზება, რასაც გვთავაზობს ევროკავშირი და რის გარეშეც ჩვენ ვერ მივიღებთ იმ პრეფერენციებს, იმ დივიდენდებს, რითაც საქართველოს შეუძლია რომ ასე ვთქვათ ცოტა ამოისუნთქოს ფინანსურ გულისხმობ, ცოტა ამოისუნთქოს და ასე ვთქვათ მეტნაკლებად ფეხზე იდგეს. ანუ ფაქტიურად ჩვენ გვესაუბრებიან ულტიმატურ ფორმაში, რაც ჩვენთვის რასაკვირველია ყოველთვის უნდა იყოს მიუღებელი. Თუმცა რა თქმა უნდა პატარა სახელმწიფოსთვის ყოველთვის არსებობს ისეთი პერიოდი, როცა შეიძლება ულტიმატუმით დაელაპარაკონ და სახელმწიფომ ასე ვთქვათ ჩაყლაპოს ასეთი საუბარი, იმიტომ რომ სხვა გამოსავალი არ იყოს და ხალხი რომ არ დაზარალდეს რაღაც ულტიმატურ ფორმაში ნათქვამსაც ვთქვათ მიიღებს და შეასრულებს. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ასეთი რამე წესით არ უნდა ხდებოდეს, მით უმეტეს პარტნიორებს შორის, როდესაც შენ გეუბნებიან რომ ჩვენ ვართ პარტნიორები, ჩვენ თქვენთვის სიკეთე გვინდა, მაგრამ ხანდახან ისეთ რამეს გვთავაზობენ, რაც სიკეთესთან სიახლოვეშიც კი არ დგას. აქედან გამომდინარე, მოდით ვიმსჯელოთ, რამდენად შეგვიძლია ჩვენ მოვაქციოთ ქვეყანა სრულ იზოლაციაში დასავლეთისგან და რას მივიღებთ ამით, რამდენად სწორი იქნება ეს გზა და რამდენად ასევე რამდენად სწორია ის გზა, რომ ჩვენ უპირობო შემოთავაზება მივიღოთ და არც განვიხილოთ, შევასრულოთ ისე, რომ არც არანაირი კითხვები არ გაგვიჩნდეს. რომელია სწორი, რომელია არასწორი და შეიძლება თუ არა აქ გამოინახოს ოქროს შუალედი. მე რომ მკითხოთ, რასაკვირველია, ეს შესაძლებელია. კარგი იქნება თუ თქვენს ჩაერთვებით. თქვენი აზრი ძალიან საინტერესოა და ყველამ გამოთქვას თავისი აზრი. იმიტომ რომ ეს ქვეყანა არც მარტო ჩემია, არც ხელისუფლების არის, ეს ქვეყანა არის ჩვენი და ჩვენ ყველას გვტკივა გული ამ ქვეყანაზე და ამიტომ ვცდილობთ რომ რაღაც გამოსავალი ვიპოვოთ, როგორც ხელისუფლება ცალკე ცდილობს რომ დაალაგოს ურთიერთობა ევროპასთან, დასავლეთთან, ასევე რუსეთთან. ოღონდ ხელისუფლება რატომღაც ამით არის დაკავებული ამ ბოლო პერიოდში და ეს 12 წელიწადი სად იყო და რას აკეთებდა, ჩემთვის გაუგებარია. და დღეს აღმოჩნდა რომ ხელისუფლებას თურმე სურს იყოს დამოუკიდებელი და აქაც შეცდომა დაშვებული და ეს შეცდომა ითვლის 12 წელიწადს, პირდაპირ ვამბობ, იმიტომ რომ როდესაც შენ მოდიხარ ხელისუფლებაში და გაქ იმის ბერკეტი რომ ვიღაცას აუხსნა რომ ხალხმა აგირჩია შენ და აგირჩია იმიტომ რომ დაპირებული ხარ ამას, ამას და ამას, ანუ ეს ყველაფერი რაც კონსერვატიზმს ეხებოდა, რაც ჩვენ გვესმოდა 2012 წელს ქართული ოცნებისგან და ამას რო ეტყვი დასავლეთს ყველა ვარიანტში რა თქმა უნდა შეგევაჭრება, მაგრამ ნაკლებად შეგევაჭრება და ნაკლებად მოახდენს შენზე ზეწოლას, იმიტომ რომ რეალურად ხედავს რომ ხალხის უმრავლესობის მხარდაჭერა გაქვს. მაგრამ როდესაც შენ ამას აკეთებ 12 წლის შემდეგ, როდესაც ჯერ 12 წლის მანძილზე დასავლეთს ყველა ახირებას უსრულებ, ყველა ახირებას და ჩვენ გვახსოვს ეს ახირებები, ეს ელემენტარულად ლომჯარიას დანიშნა პარლამენტში გვახსოვს, მაშინ ელჩი იყო მოსული, ახლა არ მინდა წვრილმანებში შევიდე, მაგრამ ეს ყველას გვახსოვს ჩვენ და ასე შემდეგ, ასეთი ბევრი ყოფილა რომ ახლა დრო არ წაგართვათ იმ ინფორმაციით რომელიც ისედაც იცით. პირდაპირ ვამბობ, აი ახირებებით ყველა ახირებას რო უსრულებ და რატომღაც 12 წლის შემდეგ თქვა რომ არა აღარ შეგისრულებ, რა თქმა უნდა დასავლეთი ამას უკვე აღარ პატიობს. დასავლეთი ამ 12 წლის განმავლობაში თვლიდა რომ შენ მას ემსახურებ
და ემსახურებოდი კიდევაც. Და უცბად აჯანყება ხდება და შენამბობ რომ არა, ეხლა მე ვარ თავისუფალი დამოუკიდებელი და დასავლეთ ეხლა ბუნებრივია ყველაფერს გააკეთებს იმისათვის რომ დაგიმტკიცოს რომ შენ არ ხარ დამოუკიდებელი. Მეორეს ხრივ, რა თქმა უნდა შეცნობა იყო, მაგრამ მეორეს ხრივ რასაკვირველია, ოდესღაც საქართველომ უნდა თქვას რომ არის დამოუკიდებელი. საქართველომ უნდა თქვას რომ მისი ინტერესი არის კონკრეტულად ის რაც შედის მხოლოდ და მხოლოდ ქვეყნის ინტერესში. Da ara kerzo politikuri dajgupebebis an kerzo pirebis interesshi da gamoavlinos es kveqnis interesit da gamoavlinos da daaqenos tsina planze es aris amotsana romelsats unda aghtsvdes qvela khelisufali mara samtsukharot samtsukharot ratkma unda chven asati khelisufleba jer ar qovlia qvela iqo sakutari interesebis matarebeli qvela სამწუხაროდ რა თქმა უნდა და ამ ხელისუფლებამ 12 წლის განმავლობაში გააკეთა ყველაფერი რომ როგორც კიდევ ერთხელ ვამბობ რომ ყველა ახირება შეესრულებინა დასავლეთისთვის და დღეს როდესაც უკვე ეს აღარ აწყობდა ვითომ დღეს უკვე გადავიდა სხვარელსებს ზარი ეთერში მოვისმინოთ შემოუშვით ზარი გისმენთ ისაუბრეთ რაღაც არვეზია კი ბატონო ამიტომ ჩვენმა ხელისუფლებამ ჩვენი ხელისუფლება სად იყო გულწრფელი იმ 12 წლის განმავლობაში იყო თუ ეხლა ცდილობს რომ იყოს გულწრფელი საკუთარი ამომრჩევლის და ხალხის წინაშე ანუ ეს ნამდვილად გასარკვევია და ნუ ჩემთვის ყველაფერი გარკვეულია მე ზოგადად ვამბობ რომ ხალხმა უნდა გაარკვიოს რომ ხელისუფლება მორიგ თამაშობს სამწუხაროდ საკუთარ ხალხთან, საკუთარ ამომრჩეველთან. ეს არის მორიგი თამაში. Და ამ თამაში თუ მოუგებს ამომრჩეველს, ამომრჩეველი მისცემს ხმას, თუ ვერ მოუგებს, მაშინ ამომრჩეველი დაფიქრდება და ალბათ სხვა გადაწყვეტილებას მიიღებს. მაგრამ ის რომ არსებობს ისევ ნაცფონი და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი უკვე დაივიწყეთ. ეგეთი ფონები უკვე აღარ არსებობს ზარი ეთერში, შემოუშვით ზარი. გისმენთ ისაუბრეთ. მოგესალმებით. რა თქმა უნდა ჩვენ არ დამონობაქვს არავისი და იზოლაციაში არ ამგონია ეხლა ჩინეთთან ურთიერთობის შემდეგ და ჩინეთის დაინტერესება ჩვენს მიმართ აი ამ გზის გაყვანის შემდეგ ევროპისგან იზოლირებული როგორც არ უნდა მოისურვონ რომ იზოლაციაში მოგვახვიოს თანაც 30 საუკუნოვან სახელმწიფოს როგორ არ უნდა კონდეს კოზილი იმისი ხელში რომ ასე არ მოგვექცნენ და რაღაცით ვაიძულოთ ისინი რომ თანასწორად მოგვეცნენ და თანასწორი ურთიერთობა კონდეს ჩვენთან, მაგრამ ამ მთავრობის ხელში მთავრობა, რომელიც მარტო პირადი ინტერესებით არის დაინტერესებული და არა სახელმწიფო ინტერესებით მართავს ქვეყანას, ასეთ შემთხვევაში რა თქმა უნდა, ჩვენ ვერ მივაქცევთ ჩვენს საწადელს და აი საჭიროა მთავრობის გამოცდა. ისეთი მთავრობა უნდა მოვედეს, რომელიც სახელმწიფოზე იზრდება და არა თავისი პირადი ცხოვრების გაუმჯობესებაზე. კარგად ამდებოდეთ. დიახ, სრულიად გეთანხმებით. ანუ მაყურებელმა თავისი მოსაზრება გამოთქვა და მე ვფიქრობ, რომ ეს მოსაზრება ნამდვილად სწორია. მრავალსაუკუნოვან ქვეყანას, რომელიც ყოველთვის ამიერკავკასიის გულად ითვლებოდა და ფაქტიურად ყველა ძირითადი მოვლენა ამ ისტორიულ პროცესში საქართველოდან იწყებოდა და საქართველოში ხდებოდა ასეთ ქვეყანას არ უნდა მართავდნენ გარედან. ამაზე მე მგონი ყველა ვთანხმდებით. ის რომ ჩვენ მონობა არ გვინდა, მოდი სხვანაირად ვთქვა, ის რომ ჩვენ მონები ვერ გავხვდებით, მე მგონი ამაზეც ვთანხმდებით. ანუ მე იმ ხალხს ვგულისხმობ, რომელიც ჯერ კიდე იზრდებოდა იმ ღირებულებებზე და ფასეულობებზე, რასაც ქვია ჩვენი ისტორიული დანატოვარი, ანუ ჩვენი ისტორია, საქართველოს ისტორია და ჩვენ ყველას გვახსოვს ჩვენი წინაპრების მხრიდან ის გმირობა, რომელსაც ჩადიოდნენ ჩვენი წინაპრები, დღემდე მოტანილი ის მიწა-წყალი, რომელსაც ჩვენ დღეს ფლობთ და ეს ისინი იყვნენ ნამდვილად თავისუფალი ადამიანები, რომლებიც იბრძოდნენ მხოლოდ და მხოლოდ ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე და ქვეყნის ინტერესებში. რაც სამწუხაროდ დღეს ბევრში არ შეიმჩნევა. ზარი ეთერში გავაგრძელებთ მე საუბარს. გისმენთ შემოუშვით ზარი.
გისმენთ, ისაუბრეთ. ისაუბრეთ, გისმენთ. აბა ლაპარაკობს ისა. არა, ტელეფონში ხო გესმით ჩემი ხმა? კი. ისაუბრეთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, ისაუბრეთ, ტელევიზორს მოუსმენთ. სამწუხაროდ გაითიშა, მინდა გავიმეორო მაყურებლისთვის ის, რასაც მე მგონი ყველა ჟურნალისტი მათ ეუბნებათ, რომ როდესაც რეკავთ პირდაპირ ეთერში, ნუ უყურებთ და ნუ უსმენთ ტელევიზორს ან რადიო მიმღებს, გვესაუბრეთ ტელეფონით, იმიტომ რომ ყოველთვის არსებობს ის ცდომილება წამებში, რასაც თქვენ ვერ ამჩნევთ იქ, მაგრამ ჩვენ ვამჩნევთ აქ. ამიტომ პირდაპირ ისაუბრეთ, როდესაც დაგვირეკავთ ტელეფონით, გვესაუბრეთ და თქვენი მე ნასაუბრები ცოტა მოგვიანებით გავა უკვე პირდაპირ ეთერში. კეთილი. ანუ გავაგრძელოთ ჩვენი საუბარი, ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ უნდა მოქმედებდეთ ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, კარგი ზარი შემოუშვით, არ ვალოდინოთ. კი, ისმის, პირდაპირ ეთერში ხართ, ისაუბრეთ. ერთი ტუთი და მოგესალმებით. მე ბატონო, მე ვარ აქტივ ვახლაური, აქტიური მხარდამჭერი ცხენი პარტიისა და ძალიან დიდი იმედი მქონდა მე ოცნების და ყველა აქციაზე მონაწილეობას ღებულობდი და ესენი ყოფილა პოლის მომხვედრი ადამიანები, რომლებსაც არაინტერესებს ქვეყანა, არაინტერესებს ხალხი და მხოლოდ როგორ ისეულო დიდი პული და როგორ წავიდნენ თავიანთ პირად ცხოვრების დასაბაღლებლად, აი ეს არის აბათი ისე. ჩვენ უნდა ყველაფერი გააკეთოთ, რომ უმრავლესობით მოხვიდეთ. ამიტომ უნდა ხშირად აქციები ჩაატაროთ, ხალხი დაიპატიჟოთ რუსთავეზე, გამოხვიდეთ, რომ ხალხმა დაგიწიოს მხარი, ხალხმა დაინახოს ჩვენ ხალხს გაერთიანებული დიდი ოპოზიცია. დიდი იმედი ჩვენი, ჩვენ და ამიტომ ხალხი იმედი უნდა გაამართლოს. ჩვენ უნდა იყოს ეროვნული ძალა და ეროვნული სულისკვეთებით უნდა მიმართოთ ქვეყანას. იმედი უნდა გაამართლოს. დიახ, გავიგეთ. დიდი მადლობა ზარისთვის. ჩვენ ნამდვილად ვაპირებთ აქციების მოწყობას, ჯერჯერობით საქართველოს მასშტაბით მოხდება ჩვენს აქტივთან შეხვედრა. მინდა რომ აგიხსნათ, რომ ზუსტად იცოდეთ, რას ნიშნავს აქტივთან. აქტივი არის უშუალოდ ის იმ ადამიანების რაოდენობა, რომელიც არჩევნების დროს და არჩევნებამდე უშუალოდ მუშაობს მოსახლეობასთან. ანუ ეს არ ნიშნავს ამომრჩეველს. ამომრჩეველი ბევრი ყავს და ამომრჩეველთან შეხვედრები გაიმართება, რა თქმა უნდა, უკვე აქციის სახით. მაგრამ ერთი დიდი აქცია, სადაც ჩვენ შევხვდებით გაერთიანებულ ოპოზიციის მთელ ამ სპექტრის ამომრჩეველს, ამ აქციას, რა თქმა უნდა, ჩვენ მოვაწყობთ უკვე მიახლოებულ არჩევნებამდე, რაღაც ერთი, ორი, სამი კვირით ადრე, და გელოდებით ყველას. უბრალოდ ჩვენ მანამდე, რა თქმა უნდა, ყველას გაცნობებთ რა დროს, რა დღეს და რა დროს ეს აქცია ჩატარდება. ზარია ეთერში, არ ვალოდინოთ მაყურებელს. შემოუშვით, ზარი. გისმენთ, ისაუბრეთ. მოგესალმებით. რა შეეხება თქვენს მიერ დასმულ კითხვას, იცით რაშია, ჩვენ საქმე რომ ჩვენ კი ჩვენი სახელმწიფოს ინტერესები უნდა ჰქონდეს დაცული პირველ რიგში, მაგრამ როცა გაერთიანებაში შედიხარ, ამ მნიშვნელობა აქვს ეხლა, იქნება ევროპულს თავისი აქვს მოთხოვნილება, აზიურს თავისი, ევრაზიურს თავისი, ჩინურს თავისი, სტუმრად თუ გინდა ვიღაცასთან წაკვიდე, იმ ოჯახის კულტურას და ტრადიციას პატივი უნდა სცე და არ უნდა ლანცხო და აგინო, ხო? და შენ თუ გინდა ეგოისტივით და სასარგებლო იდიოტივით მარტო შენ ქერქში ჩაიკეტო, მაშინ რაც არ გინოდეს, ხო, ერთმანო მოგცეს, ეგრე არ არის, ხო? და გვაძალებენ ევროპელები, გინათურად ჩვენთან შემოდი, ქორე რაკეტებს გესვლით, ხო? არა, გვეუბნებიან, გინდათ ადამიანური ცხოვრება, გინდათ, რომ ნებისმიერი ზნედაცემული ადამიანი თვისგან ქმნილი ხატება, რომელიც გაუბედურებულია დროებით ადამიანად ჩათვალოთ, არ გადაუორავთ და არ
რა ქვია, მოუშრაბოთ თვითონ წვე რაღაც იდიოტური კანონების და წესჩვეულებიდან გამომდინარე, ჩემოდი ჩვენთან და თუ არ გინდათ ესა და იმ ზნედაცემულ ადამიანებს და პრაქტიკულად სხვა რჯულის და რელიგიისას არაფრაც არ მიიჩნევთ, მაშინ იყავით თქვენთან, ჩაიკეტეთ და სტატიებში გარო დაროგავ, ხო გეტყვიან ეგრე? სადაც გინდა დიქტატიტო, ხო არ გეუბნებიან გინდა, რატო არ მოდიხართ ჩვენთანო? არჩევანი გვაქვს, ეხლა იმის ტვინი არა, გვაქვს საიტი ბირჩევნია, მთელი დასავლეთ საქართველო იყო ევროპული, ისე განთავისუფლა აღმოსავლეთ საქართველო 400 წლიანი, რა ქვია, მუსულმანობისგან. და მე კიდე ეხლა გასანთავისუფლებელი არის 200 წლიანი რუსული, რა ქვია, დამღუპველი, ვითომ ერთმორწმუნე, არამედ უფრო ერთმორწმუნე გრუზინობისგან. ნახე რა მხრივ ტრაგედიის წინა ვარ საქართველოს და სა რატო უნდა ვიყოთ ევროპაში? მედია საქართველო ევროპა იყო, როცა რუსეთის ჭაჭანება არისო. და მედია შესული ისტორია, თუ ჩვენ რუსები ამას არ გვასწავლებენ და მარტო ჩაგვჩარეთ პირში, რა ქვია, აზიური შოთა რუსთაველი და ვსიო. იმის იქით არ უნდათ რომ დაემტკიცებინათ, რომ საქართველო იყო ევროპა მედიას დროის მოყოლებული, როცა რუსები ჭაჭანება არისო. არა, მარტო შოთა რუსთაველზე, ევრაზიული, აზიური დებულებებზე, როგორც დაიწყონ აღმოსავლეთ საქართველოს კულტურაზე უნდა იყოს გასვლა, რა რუსეთს აწყობს და თავისთავად ხდი ახლა, რომ რუს უნდა ბატონო გიორგი გახ იქაც ევროპაში წადიო, როცა რუსეთი ხლიფავს, რა ქვია, ტიმბირს, ტიმბირის გაზით, ოქროვნობით, ბრილიანტებით პირშვიდ გას თული გრიალოს და წადით ნახეთ იმ ხარის ხალხი როგორ ცხოვრობს. ჩვენზე ბევრი თუ არესაც. და ეგ არის ერთმორწმუნეობა, ეგ არის მართლმადიდებლობა. რას გიორიმა კიდე არა გული გეთქმოდეს ხვის კარზე სახსე. თუ გერმანიამ დაამბრუნა ყველაფერი და ყველა კომპენსაცია აუნაზაურმა, ერთმა ბეწმა გერმანიამ რუსეთთან შეჯერებაში რუსეთ რაღმერთი გაუწყდა. პროტესტანტებზე ნაკლები რატო უნდა იყოს შენა? რატო უნდა მოკლა, როცა გიწერია 10 მცნებაში არ მოკლა? თილი რატო უნდა დასწამო, როცა გიწერია რომ თილი არ დასწამო? როცა ცხინვალი არის საქართველო და არა სამხრეთოს ერთი, აფხაზეთი იყო ყოველთვის საქართველო მე-16 საუკუნის ჩათვლით, თანამ რუსებმა მთიელები არ გამოყარა და არ შემოვიდნენ აფხაზეთში. არ უნდა თქო რომ საქართველოს არასოდეს არ ყოფილა აფხაზეთი. ესეთ ადამიანებთან გვინდა ყოფნა? არ გახვიდეთ ეთერი და არ გახვიდეთ. გავიასნეთ ერთმანეთს და სიყვარულით გადასკიდეთ ყველაფერი. ის როგორც ევროპამ გადასკიდა ყველაფერი, ხო? ეთერიდან არ გახვიდეთ, კარგით? ხო შეგვიძლიათ ხაზზე იყოთ კი. აი უყურეთ თქვენ რეკაუტ და ფაქტურად ამბობთ რომ ჩვენ გვინდა ევროპა და ასაბუთებთ, ну, თქვენთვის ლოგიკური დასაბუთებით, რა თქმა უნდა, ეხლა ყველა არ მიიღებს ამ დასაბუთებას, მაგრამ თქვენ ასაბუთებთ ამ ასე და გინდათ ევროპასთან ურთიერთობა. ეხლა ვიღაცა რეკავს ასაბუთებს სხვანაირად, მისთვისაც ის ლოგიკური დასაბუთებაა, რომ მაგალითად მას არ უნდა რომ ქართულ კულტურაში შემოვიდეს ისეთი რამე, რაც არის თქვათ LGBT საზოგადოება, რომელიც ქართველებისთვის საუკუნეების მანძილზე საერთოდ მიუღებელი კი არა. Ну, წარმოუდგენელი იყო. მიუხედავად იმისა, რომ ეს ხალხი არსებობდა, ეს ხალხი ჩვეულებრივ სოციუმში, რა თქმა უნდა, ცხოვრობდა და დაკავებული იყო სხვადასხვა სამსახურში და ჩვენ ძალიან ბევრი მაგალითიც გვაქვს ისტორიული. მაგრამ როგორც საზოგადოება, ცალკე აღებული საზოგადოება, ასეთი არ არსებობდა. და ამ ხალხს დღეს, ამ ხალხს ვინც დგას ევროპასთან კომუნიკაციის დარღვევის მხარეს, ამ ხალხს ეს არ სურს. მაგრამ თქვენ ამბობთ რომ ჩვენ რუსეთთან არ გვინდა, იმიტომ რომ რუსეთმა ამდენი რამე გაგვიკეთა, ამდენი რა, აქაც სადაო თემა, მაგალითად თქვენ რო ამბობთ რომ ჩვენ გავთავისუფლდით მუსულმანური გავლენისგან. როგორ გავთავისუფლდით? ანუ ისტორიულად რო ავიღოთ. რუსეთის დავით აღმაშენებელი დროს აბა რა მოხდა ბატონო გიორგი? არა, დავით აღმაშენებელი, მომისმინეთ, დავით აღმაშენებლის შემდეგ, კაცო, ეხლა ჩვენ საუბრობთ რომის იმპერიიდან და ერთი წამით, მაშინ რუსები როგორც სახელმწიფო გეთანხმებით არ არსებობდნენ, სხვადასხვა სათავადო იყო, მაგრამ დავით აღმაშენებელი, ეს არის მე-12 საუკუნე და მე ვსაუბრობ მე-18 საუკუნეზე. მე-16 საუკუნიდან მე-18 საუკუნემდე, ანუ ამ ასიის ზავის შემდეგ, 1555 წლის შემდეგ, როდესაც თურქეთმა და ირანმა, სპარსეთმა, მაშინდელმა სპარსეთმა გაყო ტერიტორია, საქართველოს ტერიტორია და ნახევარი
იყო სპარსეთის და ნახევარი იყო თურქეთის და ფაქტიურად საქართველოს სახელმწიფო არ არსებობდა, მაშინ მეფე ლუარსაბი ებრძოდა ამ ყველაფერს, მაგრამ იმ მე-16 საუკუნიდან მე-18 საუკუნემდე ჩვენ მუსულმანური გავლენის და ზეწოლის ქვეშ ხო ვიყავით და როგორ მოხდა ჩვენი გათავისუფლება? აი მაგალითად იგივე ავიღოთ კუჩუკაინარძის ზავის შედეგად, რომ ჩვენ უკვე ხარკს აღარ ვიხდიდი ჭაბუკებით და მანდილოსნებით. ვისი ხელი ურევია ამაში? რუსეთის ხელი არ ურევია? მე არ ვცდილობ, სწორად გამიგეთ, მე არ ვცდილობ, რომ ვინმე ან გავამართლო, ან გავამტყუნო. მე ვცდილობ, რომ ჩვენ არ მიკერძოებული პოზიცია არ დავიკავოთ. ამას ვცდილობ. მე არ მინდა გამოვიდე მხარე, ან რუსეთის, ან დასავლეთის. ჩვენ ქართველები ვართ, ჩვენი ინტერესი არის საქართველო. პირველ რიგში უნდა ვსაუბრობდეთ ქვეყანაზე, ქვეყნის ინტერესებზე. თქვენ ძალიან კარგად ისაუბრეთ, რომ ქვეყანამ თავისი ინტერესები უნდა დაიცვას ყოველთვის, მაგრამ თქვენ ასევე ისაუბრეთ, რომ ჩვენი ინტერესების დაცვა შესაძლებელია მხოლოდ ევროპასთან. და გააგრძელეთ საუბარი ფაქტიურად იმაზე, რომ უპირობო შემოთავაზება უნდა მივიღოთ, ვინაიდან ეს ჩვენ გვჭირდება, ჩვენ ვაკეთებთ ამ არჩევანს. მე კი სხვა რამეს ვამბობ, რომ ევროპასთან ურთიერთობა აუცილებელია, რა თქმა უნდა, მაგრამ ყოველთვის არსებობს მოლაპარაკების მაგიდა, სადაც დასყდებით და მოილაპარაკებთ ის, რაც არის კარგი ევროპისთვის, შეიძლება კარგი არ იყოს საქართველოსთვის და პირიქით, და შევთანხმდეთ ისეთ რამეზე, სადაც ჩვენ ერთმანეთს გამოვადგებით მაქსიმალურად. აი მაშინ, რა თქმა უნდა, უკვე ევროპის შემოსვლა საქართველოში და საქართველოს შემოსვლა ევროპაშიც არ იქნება მტკივნეული არ ჩვენთვის და არც მათთვის. ზარია ეთერში მოვისმინოთ. პირდაპირ ეთერში ხართ, ისაუბრეთ. ისაუბრეთ, პირდაპირ ეთერში ხართ. ალო. დიახ, დიახ, ისაუბრეთ. ისა ტელევიზორი. ალო. ისაუბრეთ. მესმის ჩემ. დიახ, მესმის თქვენი ხმა, ისაუბრეთ. აი, მადლობა ხო. მადლობა ხო. ბატონო ჩემო. მე პატარა კაცი არ ვარ. მე ვარ ცხენს მიყვრის, რომ ესაუბრეთ. ერთი ამის ჩემი. წერან თქვენ იძახებით, რომ ევროკავშირიდან მიგრაციაო და უცბად აი ერთი იქიდან გადადიხართ მეორე კონტრასტი. როგორ შეიძლება სრული ინფლაცია ევროკავშირში მაგამიტეთო? ვეჩა აზიური ათასნაირი კავშირები არსებობს. მეთასნე გული. როგორ შეიძლება ევროკავშირმა იზოლაციაში მოგვაქციოს თუ არსებობს რა? მომისმინეთ, ნაპატიეთ რა, არ მინდა რომ გამიჩიქოს ტელეფონი. ჩემო ბატონო, მეორე კიდე კაცო. აი ახლა პოლიციაში შუკავ. ვიღაც კაცი საუბრობს და არ ვიცი ჩემი ასაკი ჩემზე პატარა. ვინ არის დაზონდებულია თუ ვინ არის? აიცაო, ჩემო ტელეფო აზიური რუსთაველიო. რამდენჯერ მოთქვა ეგ სიტყვა? თქვენ გარდა ვერ მომისმინე ამის დაპასუხო. რუსთაველი რაშუაშია აზიური ევროპული რუსთაველი ხო? ჩვენავაც ჩვენი ქვეყანა, ჩვენი კავკასიის მოსახლეობა. როგორ შეიძლება ეს კაცმა აღწერო რუსთაველი და პასუხი არ გასცე ადამიანო? ჯერერთი მე არ მომის ერთი წამი, ჯერერთი მე არ მომისმენი აზიური რუსთაველი. როგორ არ მომისმენია ჯორჯერა ჩემო ბატონო? მომისმინეთ. მე მინდა რომ თქვენ გაიგოთ ერთი წამი, თქვენს რომ გაიგოთ, თქვენი ხმაც კარგად არ მესმის. მე ახლა ვცდილობ ავაწყო თქვენს მიერ ნათქვამი. გესმით რომ აქ სტუდიაში? კარგად საუბრობთ ჩემო ბატონო, კარგად, მაგრამ რაღაცა სუდათ ისმის თქვენი ხმაც. ეგ ერთი, მეორე მეორე, ვინც რეკავს, რასაც ამბობს, თქვენ ახლა თქვენ აზრს გამოთქვამთ, ის ადამიანი თავის აზრს გამოთქვამს, რაღაცაზე ჩვენ ვცემთ პასუხს, რაღაცაზე შეიძლება ვერ გავცეთ პასუხი, იმიტომ რომ შეიძლება ელემენტარულად დაგავიწყდეს, იმდენი კითხვა იყოს დასმული და ან იმდენი თემა იყოს განხილული. ამიტომ მოდით რა, ნუ ახლა რაღაც მართლა აბსურდულ პრეტენზიებს ნუ გვიყენებთ. ცალკე თემა თქვენ რო დამირეკავთ, კითხვას დამისვავთ და მე თქვენ გიპასუხებთ, რომ კი კი აზიურია რუსთაველი ან რაღაცა. ეგ ცალკე თემა ჩემთან პრესა პრეტენზიო, მაგრამ ის რო რაღაც კონკრეტულ კითხვაზე
არ გამახვილდა ყურადღება, კიდევ ერთხელ ვამბობ, სტუდიაში რომ დაჯდეთ და დაიწყოთ საუბარი და ვინმე დაგირეკოს, მე არ ამგონია რომ ჯერ ერთი ყველა კითხვა დაიმახსოვროთ და მეორე თქვენ ცდილობთ რომ სტრატეგიულ კითხვებზე, რომელიც დღეს არის აქტუალური, იმაზე გასცეთ პასუხი. ისეთ კითხვებზე, რომელიც უბრალოდ ადამიანმა რაღაცნაირად ემოციურად გამოთქვა, რა შეიძლება საერთოდ არც მივაქციო ყურადღება. ეგ სწორად უნდა გესმოდეთ, ორი რუსთაველი ვინ არის და რა არის საქართველოსთვის, ახლა მე მგონი მეც კარგად ვიცი და თქვენც კარგად გესმით. Да მე ვთქვი კიდევ ერთხელ ვამბობ, მე ვთქვი რომ დავით აღმაშენებელზე იყო საუბარი და გავამახვილე ყურადღება, იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდებოდა, მე მჭირდებოდა იმის დანახვა, რომ მე-12 საუკუნე სულ სხვა პერიოდი იყო და მე-16 საუკუნიდან საქართველოს სხვა პერიოდი დაიწყო, ამიტომ მახვილდება ყურადღება და თქვენ სწორად უნდა გაიგოთ, რომ ეს ყურადღების გამახვილება ყოველთვის რაღაც კონკრეტულ საკითხებთან და პროცესებთან არის დაკავშირებული. ამიტომ მოდით ტყუილად ახლა რაღაც ჩემზე დიდი პატრიოტი, ნუ გამოხოლ, ძალიან გთხოვთ რა, ეხლა მე არც იმას გეუბნებით, რომ პატრიოტი არ ხარ და მე ვარ თქვენზე დიდი, მაგრამ მოდით ერთმანეთს პატრიოტიზმში ნუ შევეჯიბრებით, ყველას გვაქვს ბევრი რამე გაკეთებული. კი ბატონო, გავაგრძელოთ ჩვენი საუბარი. ევროპა იქ ხედავთ, ხალხი რეკავს, ზოგს არ უნდა ეს ევროპა, ზოგი ფიქრობს, როგორ შეიძლება ჩვენ მოვაქცეთ ევროკავშირთან იზოლაციაში, ან დასავლეთთან იზოლაციაში, როდესაც არსებობს აზიური მხარე, მაგალითად აი ჩინეთი ახსენა კალბატონმა, სავარაუდოდ ამ კონტექსტში. არსებობს ჩინეთის მხარე, რომელიც ჩვენს მიმართ სხვანაირად არის მიმართული და სხვანაირად განიხილავს საქართველოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ მთლად არასწორი არის თქვენი შეფასება, იმიტომ რომ ჩინეთს რა ინტერესიც აქვს, შეიძლება არ იყოს საქართველოს ინტერესებთან თანხვედრაში, სრულ თანხვედრაში, ის რომ ჩინური კომპანიები შემოსული არიან საქართველოს ეკონომიკაში, ეს ალბათ კარგია, ალბათ ვამბობ, იმიტომ რომ ერთის მხრივ კარგია, რომ უცხოური ინვესტორი და ინვესტიციები არის შემოსული ქვეყანაში, მაგრამ ცუდი არის ის, რომ საქართველოს მოსახლეობა უმრავლესობით არ საქმდება, ეს არის ცუდი. თუმცა ესეც დასალაპარაკებელია და ეს სალაპარაკოა ხელისუფლებას ყოველთვის, ყველა იმ ინვესტორთან და ყველა კომპანიასთან, რომელიც შემოდის საქართველოში, რომ მინიმუმ 20% იყოს, ისა ბოდიშით მაქსიმუმ 20% იყოს საკუთარი სპეციალისტებით დაკომპლექტებული და 80% იყოს ქართველი სპეციალისტები იქნებიან, თუ უბრალოდ მუშახელი იქნება, ანუ ქართველებით დაკომპლექტებული მათი კომპანიები. ეს არის აუცილებელი მოთხოვნა, როდესაც უცხოურ ინვესტორს ელაპარაკები და ცდილობ, რომ რაღაც პროექტი მოაგებინო, რაშიც შენ, რა თქმა უნდა, ფულს უხდი და ის ახორციელებს კონკრეტულად იმ სამუშაოებს, რომელზედაც სახელმწიფო და ის კომპანია თანხდება. ჩვენი მოსახლეობის 80% უნდა იყოს დასაქმებული იმ კომპანიებში. ასეთი მოთხოვნა უნდა იყოს ხელისუფლების მხრიდან. სამწუხაროდ, დღეს ასეთი რამე არ ხდება. მაგრამ ის, რომ ჩინური კომპანიები შემოსული არიან ჩვენს ქვეყანაში და გარკვეულ სამუშაოებს ატარებენ, ახლა უკვე აგერ ანაკლიის სპორტზეა საუბარი, რომ ანაკლიის სპორტის აშენებას აპირებენ, ავტობანებს აშენებენ, ეს ყველაფერი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს ყველაფერი არ არის ცუდი და ძალიან კარგი იქნება, თუ 80%-მდე ჩვენი მოსახლეობის დასაქმდება, ქართველების დასაქმდება ამ კომპანიებში. მაგრამ გადავიდეთ თემაზე, იზოლაციის თემაზე გადავიდეთ. რა შუაშია ჩინური ბაზარი და რა შუაშია ევროპასთან იზოლაცია? ის, რომ ჩინეთთან ჩვენ დავიჭერთ რაღაც ურთიერთობას, არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენი ან პროდუქცია, ან თქვათ რაღაც პოლიტიკური ინტერესი შეიძლება ქონდეს ჩინეთს საქართველოში, ისეთი მაღალი პოლიტიკური ინტერესი, რომ ჩინეთმა გაგვიხსნას ყველა ის სასიკეთო მიმართულებები, რომელიც საჭიროა ჩვენი ქვეყნისთვის. მე არ ამგონია, იმიტომ რომ ჩინეთს თავისი ინტერესები აქვს და თუ ის ინტერესი არ ეთანხმება და თანხვედრაში არ არის საქართველოს ინტერესთან, მე არ ამგონია, რომ ჩინეთმა ასეთი რამე გააკეთოს. არა მარტო ჩინეთმა, ნებისმიერმა ქვეყანამ. ეს ჩვენ ვიცით ხოლმე ქართველებმა, რომ ყველაფერს ვაკეთებთ სხვისი ინტერესების და დაცვისთვის და არა საკუთარი ინტერესებისთვის. ზარია ეთერში, შემოუშვით ზარი.
ჰალო. გისმენთ? ისაუბრეთ. მე მელა მე ზონა მომისალები ვერფასი შეგეძლიათ გასაგრძელოს და ისეთ საგესა საუბრო რომელი ძალიან აქტიური არის. ჩვენ 33 წლის მანძილზე ვართ ევროპა ამერიკასთან და გარდა იმისა რომ რაცხასები და ფაბრიკები ჰქონდა და დასაქმებული გამოყვანა ყველაფერი თურქეთში გავატარია ჯარსა ერთი ფაბრიკა ერთი ქარხანა არ უშენებიათ არაფერი ჩოუდიათ საქართველოს ეკონომიკის განვითარებაში და ნაწყვამადლოებზე და რადგვიდან მაგრამ ევროპა ამერიკა რომელიც საქართველოს დაწინაამდეგებს უშაობს ეს საქართველოს სამს წრები ამერიკა ევროპა ნაწები ოცები ავიდო ჩვენ რუსეთისკენ უნდა წავიდეთ იმისთვის რომ ის ვაშლებს ის ქარხანა ბაბილები და ის კავშირები საგზაო საკავშირები დავყარდეს სპილოები სამხრეთით აღმოსავლეთით დასავლეთით ყველა სხვანაირად არაფერი სამხრეთით არ ეშველება და მე თქვენ ძალიან დიდმადებით სამხრეთალია აქტიფოს და მინდა რომ მოხვიდეთ და ნორმალური ცხოვრება და ნორმალური ტურიზმი შეძლოს ჩვენ მოსახლეობას მადლობა ყურადღებისთვის მადლობა ზარისთვის მეგობრებო ну მე არა ერთხელ ვისაუბრე უკვე ამ თემაზე ის რომ ჩვენ რუსეთისკენ წავიდეთ რას ნიშნავს რუსეთისკენ წასვლა აი ჩემთვის გაუგებათ თქვენ მართლა გონიათ რომ ქვეყანას შეუძლია ერთ მშვენიერ დღეს გაიღვიძოს და თავისი საგარეო პოლიტიკა შეცვალოს რადიკალურად და ქვეყანამ არ იზარალოს ამ მომენტში ანუ ჩვენ ისევ არ 90-იან წლებში არ დაუბრუნდეთ ისევ რაღაც ისეთი პრობლემები არ დაიწყოს ქვეყანაში რომელსაც ისევ წლები 10 შეიძლება 20 შეიძლება 30 წელიც დასჭირდეს რომ მოვაწესრიგოთ ანუ თქვენ ფიქრობთ რომ ასეთი ადვილია ჩვენ შევწყვეტთ ურთიერთობა დასავლეთთან და გავხდეთ ის გავხდეთ კი არა და მიმართულება ავიღოთ რუსეთისკენ ან რისთვის გჭირდება ასეთი რადიკალური შეცვლა საგარეო ვექტორის ან რას გვაძლევს ეს ასეთი რადიკალური ვექტორის საგარეო ვექტორის შეცვლა თქვენ უნდა მე მესმის თქვენ რასაც ამბობთ ჩემთვის გასაგებია მე ბევრ ამაში დაგეთანხმებით რომ ამერიკა კი არა დასავლეთმა შეძლო და 30 წლის მანძილზე შეკვსვა საკუთარ ფულზე და ამით ჩვენი ეკონომიკა შიდა ჩვენი რესურსი მინიმუმამდე დაიყვანა და დღეს ჩვენ დამოკიდებულები ვართ იმ ფულზე ეს მე მესმის მე გეთანხმებით მაგრამ განა ჩვენ არ გავაკეთეთ ეს განა საქართველოს ხელისუფლება არ აკეთებდა ამას მაშინაც და ეხლაც და დღეს იმის თქმა რომ ჩვენ ყველაფერზე უარს ვამბობთ დასავლურზე და დასავლეთზე და სხვა მიმართულება გვაქვს არჩეული თქვენ ფიქრობთ რომ ამ სხვა მიმართულებით საქართველოს უფრო გაიხარებს აქ ერთადერთი გამოსავალი არის ოქროს შუალედის ნახვა და ხელისუფლებაში ეროვნული ძალების მოსვლა ეს არის გამოსავალი რომელიც დააბალანსებს ურთიერთობას როგორც დასავლეთთან ასევე ჩრდილოეთთან, აღმოსავლეთთან და სამხრეთთან. ზარია ეთერში, შემოუშვით ზარი. პირდაპირ ეთერში ხართ, ისაუბრეთ. გამარჯობა, გენესვალე. მოგესალმებით. ერთი რამე მინდა შეგახსენოთ რა, უბრალოდ არ შემიწყვიტო, გეხოჭები. გისმენთ. 90 წელს ფრენსის ფორდ კოპოლა არავინ არ დააბრალებს, მაგაც რუსეთ უმებს მემბელი. გადაიღო ფილმი ნატრი მამა მესამე ნაწილი 90 წელს მან დაის ერთი ეპიზოდი როცა მარკ კარლეონე მოდის პაპობის კანდიდატთან და ესაუბრება მას და მან ეს კარდინალი ეუბნება აი ჩვენი ჭირი რა შეაო მაიკლო საუკუნების მანძილზე ცხოვრობ ქრისტიანობის წიაღში ევროპაო მაგრამ ჩვენ გურში ქრისტე ვერ შემოვიდაო რა. ხოდა ჩვენ გვინდა ის ევროპა, რომელიც ქრისტიან ნუ წიაღზე დგას რა. ეხოჭები. აი ეს გამიდე და აი როგორ შეაფასებდით აი ამ ეპიზოდს? არ გათიშოთ, არ გახვიდეთ ეთერიდან. ალო, შეგიძლიათ დარჩეთ ეთერში? გაითიშა სამწუხაროდ. სამწუხაროდ გაითიშა. კი ბატონო.
სამწუხაროდ ეს არ ხდება მხოლოდ ევროპაში. დღევანდელ საქართველოს გადავხედოთ. დღევანდელ საქართველოს. ჩვენ თვითონ როგორ ვიქცევით? აქაც ბოლომდე ბევრმა საერთოდ ვერ გაიაზრა რა არის ქრისტე, ვერ გაიაზრა რა არის მართლმადიდებლობა. ზოგიერთ როგორც მოდას ისე იღებს და ეს იქნება აღდგომა თუ ეს იქნება შობა. უბრალოდ მოდური რო ხდება ეკლესიაში მისვლა, ძალიან ბევრი ახალგაზრდა იმიტომ მიდის, რომ მანდ ერთმანეთს ხვდებიან და მათთვის ხოგეუნებით მოდის დონეზე არის უკვე აყვანილი ეს ორი დღესასწაული და მათ რეალურად არ ესმით თუ რა არის რწმენა, რა არის, რატო უნდა იბრძოლო ამ რწმენის გამო, რატო უნდა იბრძოლო ეკლესიის გამო, რატო უნდა იბრძოლო ქრისტეს გამო. ანუ მათ ეს საერთოდ არ ესმით. ეს ესმოდა ჩვენს წინაპრებს, რა თქმა უნდა, ამიტომაც დღეს საქართველო არსებობს, ვარსებობთ ჩვენ და ქართველები ქვია. რაც შეეხება ის, რომ ევროპა არ გვინდა, თქვენ ფიქრობთ, რომ ევროპაში ის ხალხი არ ცხოვრობს ბევრი, რომელიც ზუსტად ანალოგიურად ფიქრობს, როგორც თქვენ და მათაც არ სურთ ის ყველაფერი, რაც არ გსურს ჩვენ ევროპული აქ საქართველოში, მათ არ სურთ ეს ფსევდო ევროპული იქ ევროპაში მათთან. თქვენ ფიქრობთ, რომ ეს ხალხი არ არსებობს იქ? როგორ არ არსებობს? რამდენიც გინდათ? მეც გეტყვით, უმრავლესობით არიან. ეხლა ისმის მეორე კითხვა. აბა როგორ ხდება ის, რომ ხელისუფლებაში ყავთ ისეთი ლიდერები, რომლებიც ატარებენ ასეთ, ასე ვთქვათ, შეურაცხყოფელ პოლიტიკას ამ ხალხისთვის? როგორ ხდება ეს? ეს ყველაფერი ხდება პროპაგანდით და ფულით. სამწუხაროდ ეს პროპაგანდა, ფული თავის სამუშაოს აკეთებს. და ის ხალხი შეცნობაში შედის, ოღონც მე რო შევა შეცნობაში, რა თქმა უნდა, მაგას უკვე ხვდება, გადაწყვეტილების შეცვლა უნდა, მაგრამ გადაწყვეტილების შეცვლა უკვე არ შეუძლია, უნდა ელოდოს 4 წელიწადი, რომ გააკეთოს მეორეთ არჩევანი. აი დღეს მაგალითად მარი ლეპენი არის მესამე ძალა საფრანგეთში, ხო ასეა? რატო? იმიტომ რომ მან დაშინებები, დაჭერები, რაღაცები დაიწყეს. უკვე ფაქტიურად დაემსგავსა მესამე დონის ქვეყანას საფრანგეთი. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ იქ ხალხი, ფრანგი, ნამდვილი კონსერვატორი ფრანგი გაიმარჯვებს და საფრანგეთი ისეთი კონსერვატიული იქნება, როგორიც იყო თავის დროზე. ასევე გერმანია, ასევე იტალია და სხვა ქვეყნებიც. ზარია ეთერში არ ვალოდინოთ, მე გავაგრძელებ საუბარს, არ ვალოდინოთ. გისმენთ, პირდაპირ ეთერში ხართ, ისაუბრეთ. ეთერში ვარ? დიახ, დიახ, ისაუბრეთ. ალო. დაგმერაშია თუიცი? კი, მესმის, თქვენ ისაუბრეთ, მესმის. მე ვარ საბჭოთა კავშირში ნაცხოვრები კაცი. აგეს 80-ს მივახლოვდი უკვე. ამბობენ, რომ ეს საბჭოთა კავშირის დროს საქართველოს იყო კაი ცხოვრება. იყო, მართალია, მაგრამ რა იყო თუიცი? 93-ში ქურდობდა სულა. სახლიდა ადამიანი რო გადიოდა სახლში, ყველა მოსაპარად მიდიოდა. დირექტორი, პროფესორი, ექიმი, მაღაზიის გამგე, ჩეხის უფროსი, ქარხლის უფროსი, თუ ყველა ქურდობდა. ქურცუ დაყოდენ ვის ვიცი? ვის ჯიბეში უყოფდა მარტო ხელს ხუთვალეს ვეიპარა, იგი იყო ქურდი. აი ის ხალხი, დირექტორები და ეგენი ყველა კორუფციონერები იყვა, დაფასებული ხალხი იყო სულა. მივედით იმდენად, რომ მე გავთავისუფლებული ყავით ამითი, ხო? ახლა მოვედი. რა არის ემთავრობა ახლა? ამთავრობას იმდენი ფული აქვს, ნაშორი. იმდენი სიგლახი აქვს, ჩადები, სასწრის ეშინიათ. დაჭერების ეშინიათ. ნიტო მიდიენ ამ გზაზე ესენი. თორა შეგონია მაგათ არ უნდათ ევროპა, მაგრამ დაჭერების ეშინიათ. იმ ფულის დაგროვებული ფული რო აქვს, ამის დაკარგვის ეშინიათ. აი ეს ხდება და ნიტო მიდიენ ამ გზაზე. მოდიში, დაიად ის ბოლში ამსაგუთი. არა, მე თქვენ სრულიად გეთანხმებით. მე თქვენ სრულიად გეთანხმებით. ეგ ჩვენ ვიცით, ამიტომაც ხალხს პირდაპირ ვეუბნებით, რომ ის, რომ დღეს გახდა ქართული ოცნება კონსერვატიული და დღეს რატომღაც ფიქრობს ეროვნულობაზე, როცა თავის დროზე საერთოდ ეროვნული ცნობიერება რა არის, პირდაპირ ამბობდნენ, რომ ჩვენ არ ვიცით რა არის ეროვნული ცნობიერება და დღეს გახდნენ ეროვნულები, კონსერვატორები,
საქართველოზე შეყვარებულები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი არის მორიგი სპექტაკლი, რომელიც თუ გამოუვიდათ და ამ სპექტაკლით შეცნობაში შეიყვანეს მოსახლეობა, რაღაც ხმების რაოდენობას მიიღებენ, თუ არ გამოუვიდათ, ну, машин დაკარგავენ იმ ამურჩეველს, რომელიც ხავდა და აი როგორც ბატონმა დღეს ბრძანა, აი ახლა ამ წუთას, ხო, და ასეთ ხალხს დაკარგავენ, რომლებიც მათ მხარს უჭერდნენ, მაგრამ ამ 12 წლის განმავლობაში დაინახეს, რომ გარდა იმისა, რომ საკუთარი ინტერესების დაცვით არიან დაკავებულები, სხვას არაფერს არ აკეთებენ, არანაირი სიკეთე ქვეყანაში ახლა რო გამოდიან და ამობენ, რომ ჩვენი ეკონომიკა გაიზარდა, ხალხო, სირცხვილი, ახლა ხო შეიძლება ისეთი რაღაც თქვა, რასაც ვერ გადაამოწმებს ადამიანი. მე არ გეუბნებით ციფრებით და საქსტატის გამოქვეყნებული შედეგებით. ესეც თქვენია და ის იმას აქვეყნებს, რაც თქვენ გსურთ. ელემენტარულად ადამიანს ვკითხოთ, ეგ გამოკითხვა ჩავატაროთ საქართველოში. როგორც 2012 წელს იმ ადამიანს არანაირი სიკეთე არ ჰქონდა იმ ხელისუფლების მხრიდან, ამ 12 წლის განმავლობაში თქვენი მხრიდანაც ის სიკეთეები არ მიუღია. ეხლა თქვენ რო ეუბნებით, რომ ეკონომიკა გაიზარდა, გეკითხებით, რის ხარჯზე გაიზარდა? რა ქარხნები გაიხსნა ახალი და ხალხი დასაქმდა? რაღაც ისეთი ინვესტორი შემოვიდა, რომელმაც, ეხლა ინვესტორი, რომელიც შემოვიდა და გზას აგებს და პორტის აშენებას აპირებს, ის შენს ეკონომიკასთან კავშირში, აქეთ ჩვენ უხდით ფულს. მაგრამ ის რომ ჩვენი ეკონომიკა გაიზარდოს პროცენტულად თუნდაც 3%, თუმცა თქვენ აცხადებთ, რომ რაღაც 6 თუ 9% გაიზარდა. თუნდაც 3% რო გაიზარდოს, ქარხნები და ფაბრიკები უნდა გაიხსნას საქართველოში. ხალხი უნდა დასაქმდეს. უმუშევრობა უნდა შემცირდეს. თქვენ რო ამბობთ, რომ თქვენს მართლობაში ყოფნის პერიოდში უმუშევრობა შემცირდა. ნუ ამას რო ამბობთ, ვის ეუბნებით? უმუშევარი კაცი რო ზის და გისმენს, თქვენ გონიათ, რომ იმას ის დაიჯერებს, რომ მარტო ის მოხვდა იმ სოციუმის ჯგუფში, რომელიც ვერ დასაქმდა და დანარჩენები, ვინც უსაქმური იყო, ყველა დაასაქმეს და სამწუხაროდ ახლა ვინც ზის ტელევიზორთან და გისმენთ და არის უმუშევარი, ფიქრობს, აი როგორი ცოდო არ მე, იმიტომ მე ვერ დავსაქმდი, მაგრამ სხვა დანარჩენები სავარაუდოდ დასაქმდნენ. არა, არავინ არ დასაქმებულა. და ეს კარგად ესმის იმ უმუშევარსაც, ეს კარგად ესმის იმ სოციალურად დაუცველსაც, რომ როგორც ის არის სოციალურად დაუცველი და როგორც იყო თავის დროზე და ბევრი მის გარშემო სოციალურად დაუცველები, ისე არიან დღეს. არც ერთი არ დამდგარა ფეხზე, არც ერთი არ გამოსულა ამ სიდუხჭირიდან. და ისმის კითხვა, სად მიდის ეს ფული? ნავთობი რო შემოგაქვთ თქვენ, რუსეთიდან რო შემოგაქვთ ნავთობი და აქ ამხელა ფასები რო უჭირავს ნავთობს და თქვენ კაპიკებში შემოგაქვთ და ერთ ოჯახს როა გადანაწილებული ეს ნავთობი და ვერც ერთი კომპანია რო ვერ ყიდულობს ისე რომ იმ ოჯახმა არ მისცეს და მარტო ის ოჯახი რო აკეთებს ფულს, რომ ეგ აი ეს მონოპოლია რო არ ქონდეთ ნავთობზე, სხვადასხვა პროდუქტზე, რომელიც შემოდის უცხოეთიდან, მონოპოლია რო არ ქონდეთ და ბიუჯეტში რომ მიდიოდეს ეს ფული, როგორ ფიქრობთ, საქართველოში მართლა არ იქნებოდა ბიუჯეტის ზრდა? არა ეკონომიკის, არამედ ბიუჯეტის. აი იმ შემოსული თანხის და ეკონომიკას კიდევ ერთხელ ვამბობ. თქვენ თუ ვიღაცა ვალად გაძლევს ფულს და თქვენ შეგემატათ ბიუჯეტში რაღაც თანხა და თქვენ ამბობთ, რომ ეკონომიკა გაგვეზარდა, ნუ ატყუებთ ხალხს. ეკონომიკის გაზრდას პროცესი ჭირდება. ქარხნების და ფაბრიკების და რავი, სხვადასხვა საწარმოების გახსნა ჭირდება. ამიტომ ნუ ატყუებთ ხალხს. უпроსოდ შეგიძლიათ გააგრძელოთ მოტყუება. ხალხმა უკვე იცის ეს ყველაფერი. უკვე ესე ადვილად არ მოტყუდებიან. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ თქვენ ოცნებას ვეუბნებით, კარგად იცით რა რეიტინგსაც ფლობთ, უკვე ჩატარებულიც გაქვთ გამოკითხვები, სოციალური გამოკითხვა ჩატარებული გაქვთ, ჩვენურად იცით რა რეიტინგს ფლობს და ფლობთ და თუ ვინმე გატყუებთ და გეუბნებით, რომ მართლა 65% გაქვთ, დამიჯერეთ თქვენი მტერია. რაც შეეხება ჩვენს გადაცემას, ჩვენი დრო ამოიწურა. მე მინდა დაგემშვიდობოთ ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიომსმენელებო. შევხვდებით მომავალ ხუთშაბათს 6:00 ნახევარზე. კარგად ბრძანდებოდეთ.